რამოდენიმე დღის წინ შემხვდა აი ეს ვიდეო. ხო, ახალ სიმღერაზე ვმუშაობდი, ტექსტი ჩემია, მუსიკა ჩემია, შესრულება ჩემი არის. იცი რა მიყვარს შენში. რომელშიც ადამიანი ამბობს, რომ მუშაობდი ახალ სიმღერაზეო, ყველაფერი ჩემს მიერ არისო გაკეთებული და რამოდენიმე წამის შემდეგ მესმის AI-ის მიერ გენერირებული სიმღერა. რაც მოსალოდნელი იყო. თუმცა არ ვიცი, მაგრამ მაგ მომენტში რატომღაც ვაჩვენე ეგ ვიდეო ბებია ჩემს და თქვენი აზრით რა თქვა? რა ლამაზად მღერისო. მოკლედ, ბებო, ეს ვიდეო შენთვისაა. რომ რამე მაგ ადამიანის მიმართ არანაირი ჰეითი არ მაქვს. რაც უნდა ის გადაიღოს. მისი საქმეა. არც მისი ხმა, არც სიმღერა, უბრალოდ არის. შუმინა ბერცგალი შუაქაში, უბრალოდ არის. პრინციპში რასაც ველოდებ. კრინჯობა.